აქცია ევოლუშენ ჯორჯიას ოფისთან ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. გაფიცული თანამშრომლები საპროტესტო ჯაჭვის გაკეთებას გეგმავდნენ, რაშიც მათ მოქმედი მენეჯმენტის მხარდამჭერებმა ხელი შეუშალეს. თვითმხილველების თქმით, დაცვის სამსახურის სოლიდარობის ჯაჭვის გარღვევას და თანამშრომლების შენობაში ძალით შეყვანას ცდილობდა. სიტუაცია იმდენად დაიძაბა, რომ ერისთავის ქუჩაზე სასწრაფო დახმარების ეკიპაჟების გამოძახება გახდა საჭირო. გაფიცულები უკვე 44 დღეა ადმინისტრაციის ყურადღებას ითხოვენ, ნაწილი 12 დღეა შიმშილობს. შრომის პირობების გაუმჯობესება და ხელფასების მომატება ამ დროისთვის არ განიხილება, ამბობენ მოქმედ მენეჯმენტში. კომპანია ფუნქციონირებას შეფერხებით აგრძელებს. ფაქტია, დასაქმებულები, რომლებიც მუშაობდნენ დილის მენაში, გამოვიდნენ და იმდენივე რაოდენობის ვერ შევიდნენ და ვინც შევიდა, ალბათ თქვენს გადაიღეთ კადრები, რა გზით მოუწიათ მაჩეს, რა ეს არ არის შენობის თავარი შესასვლელი, საიდანაც ზოგადად სარგებლობენ დასაქმებულები. გააღეს უკანაკარი რა, რომ შეაპარონ მაინც ხალხი, 1-2 მაგი და მაინც რო ამუშავო. ისინი სიოვენ ხა? ეს შენობა მთლიანად არის გათიშული, ყველა მაგი და არის აბსოლუტურად პარალიზებული და მენეჯერები ცდილობენ თანამშრომლების უკანონოდ შეყვანას. პროტესტი თავიდან სამართლიანი იყო, პირველ დღეებში გაფიცვეს, მაგრამ ძალიან მალე როცა მიხვდნენ, რომ გაფიცვეს ადრე არ ქონდა, ვერ შეიკრიბა საკმარის რაოდენობის ხალხი, ძალიან აგრესიული სახემი იყო. ყველას გვეშინია დღეს იმის, რომ ნებისმიერ დღეს შეიძლება გავიხვიძოთ და დაგხვდეს სტატია, რომ კომპანია გავიდა და ამდენი ათასი ადამიანი ვართ სამსახურის გარეშე დარჩენილები. ამ ხალხს ახლა ვერ დაელაპარაკება ვერავინ, იმიტომ რომ საკმაოდ ძაფრები რატომ საკმე მაინტერესებს? აქამდე არავის არ მოეყვანია საკმე იმ ხრივ, რომ თავიდანვე ესეთი ქმედებები დაიწყეს. მათ არ სურდათ ნორმალურ საუბარზე წამოსვლა. გარკვეული მოთხოვნები მე როგორც თანამშრომელმა შემიძლია რომ ვთქვა, რომ უკვე დაკმაყოფილდა. დაჟღერდა წინასწარ, რომ მენეჯერების ნაწილი გაუშვეს, ვინც შეურაცხყოფას აყენებდა დასაქმებულებს. არა, ყველანი წავიდნენ სამსახურიდან, ევოლუშენს გუნდს გამოეთიშნენ ახლა.